როგორია ორი რელიგიის თანაცხოვრება ხულოში? მუსლიმანური სასწავლებლის პედაგოგებად ქრისტიანული სარწმუნოების მიმდევრები მუშაობენ. პანსიონში კი წმინდა ტყელაბუსერიძის სახელობის სასწავლებლის მოსწავლეები მეცადინეობენ. ხულოში ამბობენ, რომ ერთმანეთთან მეგობრობა და მეზობლობა აკავშირებთ. სოფია შავაძის რეპორტაჟი მაღალმთიანი აჭარიდან. დაბახულოში მართლმადიდებლური ტაძარი და მუსლიმანური მეჩეთი ერთმანეთისაგან 500 მეტრითაა დაშორებული. ეკლესიის ზარების და მეჩეთის ეზნის ხმა დასახლებაში ორივე რელიგიის ღვთისმსახურების რიტუალის შესაბამის დროს ისმის. ხულოში ერთმანეთის გვერდითაა მართლმადიდებლური და მუსლიმანური სასწავლებლებიც. მუსლიმანური პანსიონის დირექტორის თქმით, სასულიერო სასწავლებელში მუშაობენ მუსლიმანური სარწმუნოების მიმდევარი პედაგოგები, ასევე სწავლობენ მუსლიმი ბავშვები. ეკლესია და მეჩეთი ახლოს რაიონში არის დაახლოებით 200-300 მეტრში ახლოს. დაახლოებით საუკუნეებია უკვე რაც ეს ასე ხდება. ჩვენ არანაირი პრობლემა არ აქვს არც მათ, არც ჩვენს, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვცხოვრობთ. მუსლიმები მუშაობენ მათთან, როგორც მასწავლებლები, ასე არიან მოსწავლეებიც და მათთან მყოფი მოსწავლეებიც იგივე ჩვენთანაც მოდიან და სწავლობენ. მუსლიმთა საგანმანათლებლო ასოციაციის დირექტორის თქმით, პანსიონში მცხოვრები მუსლიმანი ახალგაზრდებიდან 30 მეჩეთის გვერდით მდებარე წმინდა აბუსერიძე ტბელის სასულიერო სკოლაში სწავლობს. სკოლის შემდეგ კი დამატებით მუსლიმანურ პანსიონში მეცადინეობს. ჩვენ პანსიონიდან 30 მოსწავლე სწავლობს სასულიერო ქრისტიანულ სკოლაში, სასულიერო სასწავლებელში. ჩვეულებრივად არც იქ არის გართულება, ჩვენ არც ერთმანეთის მეზობლები, მეგობრები, აქედან ბავშვები დილას საუზმის შემდეგ წადიან სკოლაში, სკოლის შემდეგ ბრუნდებიან, ისვენებენ, სადილობენ, დამატებით მეცადინეობისათვის არიან მზად. სადაც ჩვენ მიყოფეთ, ეს არის ერთ-ერთი კლასი, სადაც ტარდება დამატებით მეცადინეობა ქართულ ენა ლიტერატურაში, ზოგად უნარებში, აგრეთვე მათემატიკურ ნაწილშიც, მათემატიკაში და ინგლისურ ენაში. ოთარ იაკობაძე მართლმადიდებლურად 8 წლის წინ მოინათლა. სოფელ ღურტაში ქრისტიანობის მიმდევარი მხოლოდ მისი ოჯახია. მისი თქმით, წმინდა ტბელაბუსერიძის სასულიერო გიმნაზია ხულოში საუკეთესო სასწავლებელი არის დასტურადაც სასწავლებლის კურსდამთავრებულთა წარმატება მოჰყავს. 130-მდე მოსწავლეა და ყოველწლიურად კურსდამთავრებულთაგან, მე-12 კლასელთაგან პროცენტულად ყველაზე დიდი რაოდენობით სწორედ მაქედან ირიცხებიან საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში. ღურტაში, ალბათ მარტო ღურტაში კი არა, ამ ხეობაში ერთადერთი ოჯახი რომ თალიანი ოჯახი რო არის ქრისტიანი, მთელი ოჯახი რო არის ქრისტიანი, ვარ შესანიშნავ. დაბახულოში ორი ეკლესია და ერთი მეჩეთია. განათლებას ახალგაზრდები მუსლიმთა 4 პანსიონში, წმინდა ტბელაბუსერიძის სახელობის სკოლაში და ხულოს საჯარო სკოლაში იღებენ.